მთავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიო მსმენელთა მოწაზრებები გადაცემაში დროული დიალოგი ეკა სეხნიაშვილთან ერთად. Ჯობა პირდაპირ ეთერშია Georgian Times-ი თქვენ უსმენთ და უყურებთ გადაცემას დროული დიალოგი ეკა სეხნიაშვილთან ერთად ოპოზიციის არჩევანი. ვინ შედის და ვინ არ შედის პარლამენტში, რაზე ესაუბრა იაკო ხვიჩია მამუკა მდინარაძეს, რას გადაწყვეტს გირჩი, როგორია მისი მიმართვა დღევანდელი, როდის აპირებს მისი ლიდერი მიხეილ სააკაშვილთან შეხვედრას და რა ტიპის შეხვედრა იქნება, რის შესახებ იქნება საუბარი. ეს არის დღევანდელი დროული დიალოგის პირველი ნაწილის თემა და პირველი ნაწილის სტუმარი. გახლავთ იაკო ხვიჩია, პოლიტიკური პარტია გირჩის ლიდერი. ბატონ იაკო, დიდი მადლობა რომ მობძანდით სტუდიაში. ვიცი რომ დღეს ძალიან დაკავებული დღე გაქვთ. ოპოზიციისათვის მანდატების გაუქმებაზე დარჩენილი არის ერთი დღე. თქვენ დღეს გააკეთეთ მიმართვა, მოუწოდეთ ქართულ ოცნებას არ დაუჭიროს მხარი ოპოზიციონერი დეპუტატებისთვის უფლებამოსილების შეწყვეტის საკითხს. ამავე დროს ამას წინანდელი ინტერვიუ გამახსენდა თქვენი, სადაც თქვენ ამბობდით რომ 113 დეპუტატი უნდა იყოსო ამისთვის მუშაობ და იქნებაო. რა არის თქვენი ამ განცხადების საფუძველი და პათოსი? გიჭირავთ ხელში რაიმე ან რის იმედი გაქვთ, როცა ამას აცხადებთ? საღი აზრის. თორად საღი აზრის, იქიდან გამომდინარე, რომ ვფიქრობ, საქართველოს არჩეულ პარლამენტართა ნაწილს, ან უნდა იყოს ძალა იმისი, რომ რევოლუცია მოახდინოს და თან მალე ქნას ეს, რომ დიდი ხანი ხალხი არ აწვალოს, იმიტომ რომ გაჭიანურება ამ საქმის არ შეიძლება ასეთ პერიოდში. ეკონომიკაც ყველაფერი ქვემოთ იწევს და ადამიანები სიღარიბეში ცხოვრებას აგრძელებენ, ან მარტივად აირჩიოს ხელისუფლებასთან კომპრომისების გზა ორივე მხრიდან მაქსიმალურად დაათმობიოს ხელისუფლებას და შევიდეს პარლამენტში და გააგრძელოს საქმიანობა, როგორც მოგვიწოდებენ ჩვენი მეგობრები. დიახ, მაგრამ ერთია თქვენი სურვილი და თქვენი მოწადინება, მაგრამ მეორეა მზაობა თქვენი კოლეგების, ოპოზიციონერი დეპუტატების დიდი ნაწილი თქვენ და მე არის სკეპტიკურად განწყობილი, იცით რომ ალეკო ელისაშვილმა ფაქტობრივად გადაწყვიტა უკვე პარლამენტში შესვლა, ეს საკითხი გადაწყვეტილია, თქვენ ჯერჯერობით ამ მოცემულობით არაპირებთ, თუმცა შეიძლება შეცვალოთ გადაწყვეტილება. მანამდე თქვენ დაანონსეთ, რომ მიხეილ სააკაშვილთან გსურთ საუბარი და მასთან გარკვეული ტიპის დიალოგის გამართვა. რა ფორმატში, როგორ და რაზე? იმაზე თუ რას ერჩის საკუთარ პარტიას, ქართულ ოპოზიციას და ამ ქვეყანას. ანუ თუ ის მართავს ამ პროცესებს, საპროცესოც ახლა ჩვენ ხედავთ, რომ ოპოზიციაც ისევე გაჯიუტებული, რომ ლაპარაკი არ უნდა თავის კოლეგებთან და ფაქტობრივად ადამიანებს ჩვენ რაც სამდენი ხანი მონაპოვარი გქონდა ის, რომ ერთმანეთთან ლაპარაკი შეგვიძლია ოპოზიციას, ამას ვეუბნებოდით ადამიანებს, ვეუბნებოდით, რომ ჩვენ ერთმანეთს ვუჯერებთ, ვუსმენთ, ჩვენ შეგვიძლია მოვთოკოთ მიხეილ სააკაშვილი და ასე შემდეგ, ან ნებისმიერი სხვა ვინმე, იმიტომ რომ ერთმანეთთან ვსაუბრობთ. ფაქტობრივად ეს დაანგრია ოპოზიციამ იმით, რომ ლელოს ოფისში ახალი ძალა ერთობაშიას მოხოდვა დაიწყეს. მეტი არაფერი, მე უბრალოდ ეს ძალიან მაკვირვებს, იმიტომ რომ სრულიად არარაციონალურია განსაკუთრებით ლელოსგან. ანუ დამოუკიდებელი პოლიტიკური წარსულის, პოლიტიკური ძალისგან, რომელსაც რა ვიცი ნაციონალურ მოძრაობის ლიდერი ლამის იმაში, რა ქვია, მერაბ კოსტავას გალახვაში ადანაშაულებდა მართლა ახლა ყველაფერი ხო არ შეიძლება. კი, მამუკა ხაზარაძესთან ქონდა მას დაპირისპირება, როდესაც ლელო პირველად გამოჩნდა, მათ თქვა კრიალოსნიანი ბიჭების თემაზე, საკმაოდ ვრცელი ინტერვიუ. როგორ უნდა შეხვდეთ? კარგით, გავეშვათ ლელოს. როგორ უნდა შეხვდეთ თქვენ მიხეილ სააკაშვილს? მანამდე თქვენ გააკეთეთ განცხადება ტელეკომპანია პირველზე ხო თუ არ ვცდები, ნიკამელიას ინციდენტთან დაკავშირებით, რომ ფაქტობრივად დამემუქრაო, ეს ძალიან ისეთი ბესტსელერის ჟანრში გადავიდა, მინდა ვთქვა სოციალურ ქსელში, ბატონო იაკო და მას შემდეგ თუ ქონიათ საუბარი მელიასთან ამ საკითხზე. არა. და რატომ ქონდათ პრეისტორია, როგორი იყო, ანუ ნიკამელიასთან რა გინდოდათ, რა თქვენ დაურეკეთ? ჩვენ ნიკამელიასთან კარგი თბილი ურთიერთობა გქონდა და ეს რო ახლაც გვექნება ალბათ მომავალში, როცა ეს უთანხმოება აღმოიფრება. შესაბამისად, ჩემთან ნიკას ერთმანეთთან დაკავშირება დარეკვა და მოკითხვა ახალი ამბავი არ იყო, ეს ჩვეულებრივი ამბავი იყო ჩვენ შორის. ბოლოს და ბოლოს მე მაინტერესებდა მისი პოზიცია იმ წინადადებაზე, რაც შევთავაზეთ ჩვენ ოპოზიციას. ეს გულისხმობს ადგილობრივი არჩევნებზე როგორც პლებისციტის გამოყენებას. და ზოგადად ფიქრობთ, რომ ძალიან პატიოსანი წინადადება ჰქონდა ოპოზიციასთან. მე მინდოდა ვთხოვდი ნიკას მხარდაჭერას ამ პროექტის გასატანად. ან ვთხოვდი მხარდაჭერას იმაში, რომ უბარიერო პროპორციული არჩევნებზე ნაციონალურ მოძრაობას ღიად დაეჭირა მხარი და ეს ყოფილიყო მათი ერთ-ერთი საპროგრამო, როგორ გითხრათ, სვლა, ესე რომ ვთქვათ, მან ნიკამელიამ ამის ნაცვლად შემოთავაზა ბოკერიას და ვაშაძის შერიგება და ზოგადად ჩვენ მაგაზე არ ვიყავით, ანუ ის ნაკლებად გვანერვიულებდა, ჩვენ ის გვანერვიულებდა, რაც რომელი ვაშაძის? პატარა ვაშაძის, რომელიც იმ დროს დღესაც რაღაცნაირად უხერხულად გაბუტულ მდგომარეობაშია ჩვენთან. თქვენთან მიმართებაში? კი, იმიტომ რომ აი იმ თემაზე თქვენ შეგერიგებინეთ ბოკერია და ვაშაძე.
გიგაბოკერია ხო? არა, ჩვენ ნიკა მელიამ გთხოვა, რომ ოპოზიციაში არ შეიძლება არ იყოს კარგი ესეთი ტიპის დაპირისპირება და მათი ლიდერები რომ ერთმანეთს ვერ უგებენ. მან გთხოვა, რომ ჩვენ დაგველაპარაკა და რაღაცნაირად ეს თემა კონფლიქტი აღმოფხვრილიყო. ჩვენ რა თქმა უნდა დავეთანხმეთ ნიკა მელიას, ერთი მაშინ პატივს ვცემდით ნიკა მელიას და ზოგადად ფიქრობ, რომ ამ ხელა პოლიტიკური ძალის ლიდერი რაღაცას გთხოვს ადამიანურად. ეს გასათვალისწინებელია, უბრალოდ ჩვენი ინტერესები გქონდა. და ეს ნიკას თხოვნის გათვალისწინება ჩვენს ინტერესების გათვალისწინებასთან ერთად უნდა ყოფილიყო. და ჩვენ ყველაზე მინიმუმი ჩვენის გქონდა, რომ მოდი ამ პროპორციულზე მაინც დაგვეთანხმეთ ისე რომ გასაგებად, რომ ქართულ ოცნებასთან რომ მივაღწევთ ამ შეთანხმებას, ვიცოდე რომ შენი თანხმობაც მაქვს და თუ რაღაცა არის შევდივართ პარლამენტში და ამას ვაკეთებთ ერთხელ და სამუდამოდ მართლობის სისტემას მოვაგვარეთ ამ ქვეყანაში. რაზეც ანუ მე საერთოდ ვერ მივიღე პასუხი ამ პერიოდში დაინიშნა ქართული ოცნების მიერ ნაციონალური მოძრაობისთვის მანდატების ჩახსნის საკითხი, რაზეც ნიკამაც თქვა რომ უკვე აზირა რა არაფერსო და შესაბამისად ჩვენ მას წინასწარ შევთანხმეთ ასეთ დროს რას ვიზამდით რომ საჯაროდ დავიწყებდით კრიტიკას მათ შორის ნაციონალური მოძრაობის და ლიდერების მისი ლიდერების რომელიც ვერ ღებულობს გადაწყვეტილებას ასეთ დროს რაც ნიკას არ მოეწონა და უქონდა უხერხული საუბარი რომელიც საბოლოო ჯამში მე გამოვიყენე იმისთვის რომ ამ ქვეყანაში ჩვენი სხვა ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი რომელიც არავის არ ახსოვს ახლა იარაღის ლეგალიზაციის პროექტი შემეხსენებინა ადამიანებისთვის რომ მე საქართველოს პარლამენტის წევრს მაქვს იარაღის ტარების უფლება და თქვენ ეკას ჟურნალისტ და სხვა საქართველოს მოქალაქეებს ეს არ აქვს. და მინდოდა ადამიანებისთვის მეჩვენებინა, რომ ზოგადად იმის უფლება, რაც მე მაქვს როგორც საქართველოს პარლამენტის წევრს, უნდა ქონდეს საქართველოს ნებისმიერ მოქალაქეს. რომელსაც ჭკუა მოეკითხება ცხადია ფსიქიურად რო ჯამთელია. მაგრამ თქვენ მელიას შემთხვევაში პირდაპირ მუქარაზე საუბრობდით და არა რაღაცა ტიპის პროვინციაზე, რატომ მაინც და მაინც მელიადან უნდა წამოსულიყო ეს? არა, მე გითხარით რომ ახლა დაგიძაბათ ნაციონალურ მოძრაობასთან ურთიერთობა უფრო არასდროს არ ქონდა მაინც და მაინც კარგი ურთიერთობა ჩვენ როგორც პარტია ნაციონალური მოძრაობა ასეთ ყველა წევრთან ანუ ჩვენ ნიკასთან ქონდა პატივისცემით და კარგი ურთიერთობებით ესეთი შემკული ურთიერთობები მაგრამ არ გამოვიდა ისე რომ საბოლოო ჯამში ჩვენ ვერ დავრწმუნდით იმაში რომ ჩვენი მიზნის მისაღწევად და ეს იყო ის რომ შეთანხმება წამოვიღოთ ქართული ოცნებისგან ნიკა მელია იქნებოდა ჩვენსკენ და არა სიტყვაზე უფრო იქნებოდა მიდრეკილი იმისთვის რომ შეთანხმება არ შემდგარიყო ჩვენ ვეძებთ პარტნიორებს ადამიანებს რომელსაც უნდათ შეთანხმების შედგომა და ან ვეძებთ ადამიანებს რომელსაც არ უნდათ მაგრამ ღიად ვიტყვით რომ არ უნდათ შესაბამისად ხო არ შეიძლება ჩვენ ვიპარტნიოროთ ამ პროცესში ადამიანისგან რომელთა ინტერესები ჩვენგან განსხვავდება ჩვენ ეს ძალიან მარტივად ვთქვით და აბსოლუტურად შეიძლება კაცრი კრიტიკის მაგრამ კრიტიკის ფარგლებში გავატარეთ რაზეც არ იყო ჩემი აზრით სწორი რეაქცია უბრალოდ ახლა ეს თემა მორჩენილია ჩვენ ამ თემას საუბარს კარგი მიხეილ სააკაშვილს უკვე თუ რაღაც ფორმატში გაუგზავნეთ სიგნალი შეხვედრასთან დაკავშირებით ჩვენ ეს ხო საჯაროდაც ვთქვით ვინმეს თუ შეხვედრა უნდოდა ჩვენთან გავაგონოთ არ თქვენ გინდათ შეხვედრა მიხეილ სააკაშვილთან კი მაგრამ ჩვენ ხო ვთქვით მიხეილ სააკაშვილს ხო ცხადია მაგრამ ჩვენ ხო ვთქვით საჯაროდ ამის გარდა ჩვენი წყაროებითაც ვცადეთ გამოხმაურება არ არის შესაბამისად ფიქრობ რომ ხა ძალით ხარ დავაძალებთ ადამიანებს ჩვენთან შეხვედრას ან საუბარს ჩვენ ეგ ხალხი არ ვართ კი ბატონო. კარგით, ბატონო იაკო, რას ემსახურება თქვენი დღევანდელი მოწადინება, როდესაც შეიტანეთ ის, ანუ რეალურად იმ შემთხვევაში თუ კი ქართული ოცნება არ წამოვიდა რეგლამენტი გაითვალისწინა და არა თქვენი პირადი სურვილები, ამ შემთხვევაში რა მექანიზმი და იარაღი გრჩებათ იმისათვის, რომ ოპოზიციის დანარჩენი ნაწილიც შეიყვანოთ პარლამენტში, იმიტომ რომ ისინი ცალსახად გიფიქსირებენ, რომ ვადამდელი არჩევნების ულტიმატუმია თუ რაც არის მათი პოზიცია თუ მნიშვნელოვანი კომპონენტი ისინი არაპირებენ შესვლას პარლამენტში. მეორე მხრივ ქართული ოცნება ძალიან კაფიოდ აცხადებს რომ არაპირებს ვადამდელი არჩევნების პლებისციტის საკითხზე დაყენებასაც კი. ამ შემთხვევაში რას აპირებს გირჩი თქვენი სახით? თუ ხვალ შეუწყვეტავენ ჩვენ კოლეგებს მანდატებს, მაშინ ეს პროცესი იქნება ანუ ერთი ეტაპი იქნება დასრულებული, კრიზისი კიდევ უფრო მეტად ჩიხში შესული და ამ ჟესტს ქართული ოცნებისას ჩვენ შევაფასებთ როგორც ჟესტს, რომლითაც ქართულ ოცნებას მოლაპარაკების შაშლა უნდოდა და მიდიოდა ანუ მან არაფერი არ გააკეთა საკმარისი ამ პროცესის ბოლომდე მისაყვანად, იმიტომ რომ ჩვენ საჯარო საუბარი ფაქტობრივად ახლახან დავიწყეთ და ჯერ არც კი მოგვისმენია იმ დეპუტატებს, არც კი გაგვიცნია, არც კი ერთი სიტყვითაც კი არ უთქვამს იმ ხალხს, რატომ არ უნდათ დეპუტატობა, რატომ გადაუნდათ. ანუ ფიზიკურად წარმოვიდგინეთ, არ ვიცით ჩვენი კოლეგების მდგომარეობა, ისინი დამალულები არიან
პარლამენტის წევრები, ჩახსნილი აქვს მანდატები. ჩვენ ხარ ვიცით რასთან არა, მათ განაცხადეს, რატომ არ უნდათ დეპუტატობა. ამ გაყალბებული არჩევნების შემდგომ პარლამენტში მათ არ უნდათ მუშაობა. წარმოგიდგენთ მაგალითად მათი სახელით განცხადებებს აკეთებენ მათი ლიდერები და არა თვითონ. თორე ჩვენ მაგ ხალხის უდიდესი ნაწილის ამერ განცხადება საჯაროდ არ მოგვისმენია, მაგ ხალხთან არ გვილაპარაკია. მაგ ხალხს არ აუხსნია, რატო გონიათ ერთადერთი გზა ეს და რატო არის რომ მთელი 50 კაცში ყველა ერთ აზრზეა და განსხვავებული აზრი არ აქვს. ჩემი აზრით ეს გასარკვევია ასე ნორმალურ საზოგადოებაში არ ხდება. ჩვენ ჯერ ის უნდა გავარკვიოთ და მერე უნდა გადავწყვიტოთ ეს საკითხი. დიახ. კი ბატონო. აი ახლა თქვენ მამუკამ დინარაძესაც შეხვდით და ელაპარაკეთ, ვიდრე ამ წერილს გააკეთებდით. იქ რაზე იყო ბატონო იაკო საუბარი და აი იმ შეხვედრის შემდგომ თუ ელოდებით რომ თქვენი ეს ოფიციალური განაცხადი თუ სურვილი თუ პეტიცია გამოიღებს თავის ნაყოფს, ასე ვთქვათ. ჩვენ ბევრად ამ რამეზე ვილაპარაკეთ, 4 საათზე მეტი ვსაუბრობდით, შესაბამისად ჩემთვის შეუძლებელია ახლა ეს ყველაფერი ამ დროში გითხრათ. მე დავადასტურე კიდე საჯაროდ რომ მეთხოვე ბატონ დინარაძეს რომ არ წასულიყვნენ რადიკალ გამწვავებაზე და არ ჩაეხსნათ ჩვენი კოლეგებისთვის საუფლემოსნობის მანდატი მისგან გარანტია არ მიმიღია იმიტომ რომ ის ფიქრობს რომ ეს პოლიცსაბჭოში გასავლელი საკითხია თუმცა ყოველ შემთხვევაში მე რაღაცნაირად მაინც არ ვარ ნეგატიურად განწყობილი ანუ რას ელოდებით თქვენი აზრით წამოვა ქართული ოცნება მგონია რომ წამოვა და არ გამწვავებს იმას ვქია სიტუაციას. კი ბატონო. დიახ, ბატონო იაკო, აი აქ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის, რას იზავენ თქვენი კოლეგები. როგორი იქნება? არავისთან არ გაქვთ საუბარი, ვიცი რომ ევროპულმა საქართველომ კატეგორიულად გამიჩნდა პოზიციები თქვენთან მიმართებაში. ნაციონალური მოძრაობის ლიდერის და ლიდერშიფების თქვენდამი დამოკიდებულება ცნობილია და აი ვისღა უნდა შესთავაზოთ და ვისი სურვილები უნდა გაიგოთ პარლამენტში. ყველას უნდა პარლამენტში შესვლა, მართლა. რა იცი? აი კი როგორ არის? ამბობთ რითი მე ხომ ვილაპარაკე ადამიანთან დიდი ხნის განმავლობაში. მათ შორის რა ვიცი, ევროპული საქართველოს პარლამენტის წევრები ვინც არიან ხალხის სურვილიც არის პარლამენტში შესვლა, სხვა ადამიანების სურვილიც არის. უბრალოდ ამ წუთას არის ისეთი პოლიტიკური გარემო, აი თავზე ნაგვის დაყრის გარემო არის, როგორც ბათუმში როქნეს ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებმა კაცრო თავზე ნაგავი დააყარეს. სუსტად ეგეთი რამე ხდება მედია სივრცეში, ხო, ნაგვის ნაცვლად სხვადასხვა პოლიტიკური პარტიები, სხვადასხვა პოლიტიკოსებს უგზავენ ვიდეოკამერიან ჟურნალისტებს. და რომლებიც იმათ ეუბნებიან, ანუ ამით აშინებენ, ხო ფაქტია, დაბულინგება საჯაროდ აი ესე. რაც ალეკოილისაშვილს მოუწყვეს, მაგალითად მათ შორის სხვადასხვა ეთერებში, როცა ეკითხებოდნენ რა განსხვავებაა თქვენს და ირაკლი კობახიძეს შორის და ასე შემდეგ. ანუ ზოგადად აი ეს საჯარო ნაგვის დაყრების ეტაპში ვართ ამ წუთას, მგონია რომ და გავიდეთ აქედან. გასაგები ხომ შანს ჟურნალისტებზე, ნუ გააკეთებთ დიდ პრესის აი კითხვა, მაგალითად კითხვა რა განსხვავება, მე რო ვკითხო ვინმეს რო რა განსხვავება სიტყვაზე თქვენს და კობახიძეს შორის ან მე რო ვკითხო ვიღაცას აი კი არ ვერჩი არ მინდა არავის ვაწყენო მაგრამ მისგან რადიკალურად არსებულ პოლიტიკურ ან ჟურნალს როგორც მედიაში ან ანტიგონი რო არის ვიღაცა მისი საპირისპირო მხარეა იმას რო ეუბნები რა განსხვავებაა ჟურნალისტიკო იმ კონტექსტში კითხულობდა რომ მანამდე ელისაშვილის პოზიციები იყო რადიკალური და შემდეგ მე ხო ელისაშვილს არ ვიცავ ამ წუთას არა გასაგებია მაგრამ ჟურნალისტის კითხვაც ლეგიტიმური იყო გააჩნია რა პროცესში დაუსვა როგორ კითხვა შეიძლება რა განსხვავებაა როგორ შეიძლება ანუ როგორ შეიძლება ასეთი კითხვის მერე კორექტულ პასუხს ელოდებოდი და ეს იყოს ჩათვლილი იმად რომ მე ხა უბრალოდ ერთი შემთხვევა ავიღე მაგრამ ამის გარდა არსებობს აი ეს მიდგომა არსებობს. ჩემი აზრით, რომ ჩვენ უნდა გადავატაროთ. თუ შეიძლება, დიახ, ისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ? ისმენთ. გამარჯობა, ხალბატონიკა. დიახ. მიესწავლები თქვენ სტუმარს და ესეთ შეკითხვა მაქვს. დიახ, დიახ. კერძოდ ახლა არაფერი არ უთქია ამერიკის ელჩს იმისთან და ბატონიაგო რომ გასკურებოდა რომ საქართველოში არჩევნები ჩატარდა, მაგრამ სტანდარტულად გაყალბდა და ამისთვის თქვენ ოპოზიცია მოგიწოდებთ რომ შეხვიდეთ და თქვენ ინტერესები დაიცვათ პარლამენტში შიგნიდან, ეს კი პარლამენტი რომელმაც არჩევნები გააყალბა. გაყალბებული არჩევნები ამერიკაში მომენტალურად გადაითვალა იმდაც ჯორჯიის შტატში, სადაც 30 მილიონი კაცი მეტია და ეხლა თქვენ გონიათ რომ როდესაც იცით რომ ჩვენ იმასაც კი ვერ დავამტკიცეთ ოპოზიციის მთავრობა როცა თავაზობს რომ შემოდით 1%-ზე მეტი ვიპოვეთო გაყალბებისო და მაშინ დავიშვოთ მეორე ტურიო იმისთანა პარტნიორებთან აგავს საქმე
რომ 3 თვის განმავლობაში კარგი, გასაგებია არ იყოს პირადი შეურაცხყოფები, გასაგებია თქვენი პოზიცია, დიდი მადლობა. ანუ აქ როგორც თქვენც მიხვდით, კითხვის არსი და რეალურად ამერიკის ელჩის პოზიციების მიხედვით მოქმედებას მოგიწოდებთ, პრინციპში თქვენც მაგაზრზე ხართ, ხო? მე მგონი, ხო. მე მგონი ერთადერთი ვართ ამ თვალსაზრისით. კი ბატონო. მინიმუმ უნდა როგორ ფიქრობთ? კარგით. დავანებოთ თავი თქვენს და ოპოზიციის, დანარჩენ ოპოზიციას შორის საუბრებს. მეხუთე რაუნდი უნდა შეიკრიბოს, ხო? ასე თუ ისე გაირკვეს ბოლოს და ბოლოს რა ხდება. ამაზე რა ინფორმაციაც გაქვს, ვიდრე პირველი ბლოკი დასრულდება, მინდა. ჯერჯერობით არაფერი ინფორმაცია არ აქვს, ჩვენ ველოდებით ხვალინდელ დღეს და ზოგადად ამის შემდეგ გვექნება კომუნიკაცია მათ შორის ჩვენს ამერიკელ პარტნიორებთან. კი ბატონო. და რა არის თქვენი, ასე ვთქვათ, მთავარი იარაღი ჭალებში, რა თქმა უნდა, აი ახლა უკვე, როდესაც დღეებია, ხო, ხვალ გაირკვევა რეალურად თუ ჩაიხსნა უბრალოდ კონსტიტუციურად მეტი მექანიზმი აღარ არსებობს. ანუ იმ ხალხს ვეღარ შეიყვანთ, ანუ 113 დეპუტატი ვეღარ მოხდება. მერე რა სიზამს გირჩი? მოდი ჯერ მივიდეთ იქამდე. ხო, მაგრამ ისეთ რამე შვები, რომ რა ვიცი, საერთოდ არ რჩებათ ეს კითხვა. მოდი ჯერ გავდავაგოროთ ხვალინდელი დღე, არ ვიჩქაროთ. დავდოდოთ ქართულ ოცნებას. თუ გაითვალისწინებენ ჩვენ თხოვნას, მე შემდეგი ნაბიჯი გადავდგათ და ასე შემდეგ. კარგით. ძალიან საინტერესოა ბატონო იაგო ამის ფონზე თუ გექნებათ ახლა უკვე რაც თქვენ განცხადება შეიტანეთ ქართულ ოცნებასთან თქვენ ამბობთ რომ მანამდე გქონდათ საუბრები თქვენ ოპოზიციასთან იცით მათი განწყობები თუმცა საჯაროდ ისინი სულ სხვა პოზიციებს აფიქსირებენ ხომ ეთანხმებით თქვენ ამბობთ რომ მათ აქვთ შინაგანი მოწადინება მოხდნენ პარლამენტში მათი საჯარო განცხადებები მედიაში ჩემს ეთერში თუ სხვა ეთერებში არის ცალსახად სხვა მაშინ აი ახლა სანამ პასუხი იქნება ქართული ოცნები და თუ აპირებთ ვინმესთან საუბარს თუნდაც პრივატულ დონეზე და არა გასაჯაროებისთვის როგორ არა? ვისთან აპირებთ? რავი, ვიც იქნება საჭირო. უყოთრავად იმის, მადლობა. იმ ბიზნესის რაც მე მაქვს, ანუ ზოგადად ჩვენ ვართ პოლიტიკური ძალა, რომელიც ყველასთან საუბარს აპირებს. ჩვენ გაგვირბიან ჩვენი კოლეგები სასაუბროთ, იმიტომ რომ კითხვებს ვსვამთ. ფიზიკურად კითხვებს ვსვამთ. აი რა კითხვებს ვსვამთ? მაგალითად, აი ასე რომ ვზივართ ვეუბნებით, ოკეი, არ შევდივართ, მე რა შვებით? და არის დუმილი და მე ვაინტერესებს თომის მოყარე ადამიანი ვარ კი ბატონო მოყვებით ყველაფერში თქვენ ფულს იღებთ მე არ ვიღებ ფულს თქვენ ადგილობრივ არჩევნებში მონაწილეობთ მე არ მესმის როგორ უნდა გავაკეთო ეს მაშინ როცა აქ ბოიკოტი რა ფულის აღებაზე სახელმწიფო დაფინანსებას გულისხმობთ რა თქმა უნდა არჩევნების შედეგების მიხედვით ზოგი ხელფასაც კი იღებს ანუ ჩვეულებრივად რო ვუყურებ და კითხვებს რო ვსვამ ეს კითხვები ხალხს ნერვებს უშლის მე ვამბობ რომ მე ჯერ იქ ვსვამ კითხვებს მე როდესაც იქ პასუხები არ მესმის იქვე ვეუბნები რომ ამ კითხვებს გარეთაც დავსვამ იმიტომ რომ რა ყველანაირი მორალური უფლება მაქვს რომ გარეთ ამბავიო, შიგნით ამბავ გარეთ არ არის გამოსატანია უთქვია ბატონ ვაშაძეს და მე ხო გარეთ კი არ ჭორაო კაცო. კითხვები მაწუხებს, რომელსაც ჯერ იქვსვამ. ვერავინ ვერ მეტყვის რომ მე ჯერ ისე არ მქონდა ნათქვამი ყველასთან. ანუ ჯერ პოლიტიკურ ოჯახში არ გქონდათ, ხო? რა თქმა უნდა, ჩვენ ესე ვიქცევით, ანუ ჩვენ ყველა ადამიანს ვისთანაც რამე ტიპის ურთიერთობა და მაშინ რატომ არ გესაუბრებათ ოპოზიცია ეს, აი რატომ ამბობს საჯარო სივრცეში რომ აი ჩვენ გიჩს ამ საკითხზე არ დაველაპარაკებთ. სიმართლის ეშინიათ. რისი სიმართლე გაქვთ თქვენ? ჩვენი სიმართლე გვაქვს რომ როგორ გითხრათ, როდესაც დავინახავთ რომ რაღაცა ისე არ არის და ჩვენ არ ვართ მართლები, ჩვენ შეგვიძლია აღიარება. და ეს აღიარება ბევრს არ მოწონს. ეს გონიათ რაღაცა უკან დახევა ჩვენ ვინ ოპოზიციას? ჩვენ გირჩი ვართ ესეთი ხალხი. როცა თქვენ შეცდომებს აღიარებთ და მათ რა უნდა ეწინოთ? არა მე იმ შეცდომებსაც ვაღიარებ. საერთო ოპოზიციურ შეცდომებს. მე ნებისმიერ შეცდომას რომლის მონაწილეც ასე თუ ისე გავხდი საბოლოო ჯამში როცა დამარწმუნებენ რომ შევწდი ვაღიარებ ესეთი ადამიანი ვარ. და ეს ჩემი თვისება არ არის მოწონებული ქართული ოპოზიციის მიერ, იმიტომ რომ ჯერჯერობით ქართულ ოპოზიციას კორონა ისტერიაც კი არ მოუნელებია. ჩვენ წარმოვიდგინეთ ახლა აპროტესტებენ საზღვრების გახსნას ითხოვენ პოლიტიკოსები, მაღაზიების, კაფეების და ქვეყნის გახსნას, რომელსაც არაკაცო როგორ მე მაგის აქტივისტი ვარ, მე რაც ლანძღვა შემხვდა მაგის გამო, როგორ შეიძლება მე მაგას მეკითხებოდეთ. უბრალოდ სხვა რაღაცას გეუბნებით, ამ ხალხს ჯერ ბოდიში არ მოუხდია იმაზე რომ კარანტინს დაუჭირეს მხარი. მადლობა მოუხადეს გახარიას იმის გამო რომ სახში ყავდით გამოკეტილი. და ასეთ დროს გამოდიან პოლიტიკოსები, რომელსაც ამაზე ბოდიში არ მოუხდიათ. და ასე ეუბნებიან ხალხს, გამოდით ქუჩაში დაგვეხმარეთო და არ დაგვეხმარება ეს ხალხი. არ დაგვეხმარება, იმიტომ რომ გულწრფელობის პრობლემა ჯერ უნდა აღიარო, რომ შენც ადამიანი ხარ. ეს შეგეშალა. პირველი ბლოკი უნდა დავასრულოთ. ბატონო იაკო, მოკლედ, ხვალ ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, ძალიან მნიშვნელოვანი დღე ქართული პოლიტიკისათვის. დამოკიდებულია მეტწილად ქართულ ოცნებაზე. თქვენ რა მოლოდინი გაქვთ და ასე ვთქვათ, მერე რა სიზამთ? დაუშვათ აქციები დაიწყო გარეთ ოპოზიციამ. თქვენ პარლამენტში შეხვდით თუ აქციებს შეუდგეთ? არა, ეს მე მგონი ასე მარტივი შეკითხვა არ არის, ანუ ამას პროცესი გვაჩვენებს. ამას პროცესი გვაჩვენებს ხვალ ქართული ოცნების გადაწყვეტილებაზე, ზოგადად ბევრი რამეა დამოკიდებული.
კარგით. ანუ შემდეგადაც მოგიწევთ დიდი სიამოვნებით ეთერში, იმიტომ რომ როგორც ხვდები კიდევ გაგრძელდება ეს საკითხი. ჯერ სადა ხართ? ჯერ სადა ვართ. მოკლედ აი ესეთ სკეპტიკურ ფრაზით უნდა დავასრულოთ. პირიქით, მე ოპტიმისტურად ვამ, ჯერ სად ხართ? გართობა წიწყება. ეს არ ვიცი რამდენად არის გართობა, ეს არ არის სახუმარო თემა, მნიშვნელოვანი პოლიტიკურ კრიზისს ეხება. ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები, ჩვენ სცენას დამაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენთან საუბრობდა ბატონი იაგო ხვიჩია, პოლიტიკური პარტია გიშის ერთ-ერთი ლიდერი, ჩვენ კი რეკლამის შემდეგ უკვე ევროპული საქართველოს ერთ-ერთ ლიდერთან ბატონ აკაკი ბობოხიძესთან ერთად დაბრუნდებით. დიდი მადლობა ბატონო. მადლობა მოწვევისთვის. თავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიო მსმენელთა მოწაზრებები გადაცემაში დროული დიალოგი ეკა სეხნიაშვილთან ერთად. ჩვენ დაბრუნდით პირდაპირ ეთერში შეგახსენებთ რომ დროული დიალოგის მეორე ბლოკის სტუმარი გახლავთ ბატონი აკაკი ბობოხიძე ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი ძალიან აქტუალური განსაკუთრებით ბოლო კვირებში თავისი ხმაურიანი განცხადებების გამო ალბათ ადევნებდით ბატონ კაკოთალს მაგრამ ვიდრე გადავიდოდეთ დავით გარეჯის თემაზე მე მინდა კითხოთ წინა სტუმარი ყავდა იაგო ხვიჩია თქვენ ალბათ ნაწილობრივ უსმენდით მას ძალიან ქართულ ოცნებას დღეს რაღაც მემორანდუმი წინადადება შესთავაზა რომ სადეპუტატო უფლებამოსილების ხსნასთან დაკავშირებით გადაავადოს საკითხი რამოდენიმე დღით. რას იტყვის ამის შესახებ დანარჩენი ოპოზიცია, როგორი არის თქვენი მოსაზრებები და ზოგადად კარგით გასაგებია, შესაძლოა თქვა იაგო ხვიჩემ განაცხადა, რომ არ მიდიხართ მასთან სასაუბროდ საჯაროდ, მაგრამ არც ის რაუნდები არ გრძელდება, ხო, ფასილიტატორებთან და რაღაც ისეთი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, სტაგნაციის პირობებში ხომ არ არის ოპოზიციაც. მოგესალმებით, დიახ, უსმენდი და მინდა გითხრა, რომ თავის საკუთარ თავთან მოდის ხოლმე ბატონი იაგო წინააღმდეგობაში. პირველი პრეტენზია გამოთქვა, რომ ჟურნალისტები რატო გვეკითხებით, რომ ქართულ ოცნებას რატომ დაემსგავსეთ, ამ დროს ბატონი ალეკოელისაშვილს მნიშვნელობა აქვს ამ დროს პირიქით მე მიმაჩნია, რომ ბატონი იაგო და გიჩი გაცილებით უფრო ცუდ როლს თამაშობენ. იაგო ალეკოელისაშვილმა უკვე თქვა მას, რაც უნდა, მას უნდა პარლამენტში შესვლა და ცდილობს გაამართლოს, ესე ვთქვათ, პარლამენტში შესვლა. შევიდა უკვე პარლამენტში, განაცხადა. უბრალოდ არ გამოდის პარლამენტიდან. ახლა რაც შეეხება ბატონი იაგოს, რაც შეეხება ქართული ოცნება დგას დილემის წინაშე, მოხსნას თუ არ მოხსნას. იმიტომ რომ თუ მოხსნა, ეს იქნება იურიდიულად დადგება ფაქტი. დღეს იურიდიულად ფაქტი დამდგარი არ არის, პარლამენტი არ არის ერთპარტიული. ჯერჯერობით პარლამენტში არიან ის დეპუტატებიც, რომლებმაც განცხადება დაწერეს. და ქართული ოცნება მიუხედავად იმისა, რომ უკვე თვენახევარია არღვევს კანონს, იმიტომ რომ ის პირველივე სტომაზე უნდა განეხილათ ეს განცხადებები და უნდა მოეხსნათ უფლებამოსილება დეპუტატებისთვის, არღვევს კანონს თვენახევარია და დღესაც დგას დილემის წინაშე. მოხსნას ეს უფლებამოსილება და ამით არ დააყენოს იურიდიულად ფაქტი, რომ ერთპარტიული პარლამენტი გვაქვს, თუ ისევ დაარღვიოს კანონი და ისევ გაურკვეველი მდგომარეობაში დატოვოს სიტუაცია გაურკვეველ მომავლამდე. ანუ ეს პრობლემა ქართულ ოცნებას ისედაც უდგას. ამ დროს ასაკეთებს იაგო ხვიჩია თავის თავზე იღებს იმას, რაც უნდა რომ ქართულმა ოცნებამ გააკეთოს. და ხვალ ქართული ოცნება ალბათ იაგო ხვიჩიას განცხადებას გამოეხმაურება, კონსტრუქციულად დაეთანხმება და მინიმუმ თქვათ ნაწილობრივ მაინც ვიღაცეებს არ მოუხსნის იმას რა ქვია უფლებამოსილებას. ანუ იაგო ხვიჩიამ თავის თავზე გადმოიტანა პასუხისმგებლობის. თქვენ არ გინდათ დანარჩენ ოპოზიციას რომ ასე იყოს და იფიქროს, ანუ თქვენ კატეგორიულად თვითმიზანი გაქვთ რომ ამ პარლამენტში არ შეხლა? არა, ეს არ არის თვითმიზანი, ეს არის ზემოქმედების საშუალება. რატომ? იმიტომ რომ სანამ პარლამენტში იურიდიულად შესვლა არ შესვლის საკითხი არ დამთავრებულა, მუდმივად კამათის თემა ხდება, შემოდით ან არ შემოდით პარლამენტში. ანუ ჩვენი შეხვედრები, ჩვენი ეგრეთ წოდებული რაუნდები იმის მაგივრად რომ ეხებოდეს ზოგადად იმ პრობლემას, რა პრობლემაში ვსგევართ, როგორ გამოვიდეთ პოლიტიკური კრიზისიდან, რომელიც შექმნა ჩვენის აზრით ხელისუფლების მიტაცებამ. ამაზე კი არ ვშელობთ. ვშელობთ იმაზე, რომ როგორმე შეგვიყვანონ პარლამენტში და აი როგორც კი აი ამ მსჯელობის ამ ნაწილს წერტილი დაესმება, მერე ქართული ოცნება იძულებული გახდება, ან შევძლებთ რომ იძულებული გავხადოთ, რომ დავიწყოთ პრობლემაზე ლაპარაკი, ანუ როგორ გამოვიდეთ გაყალბებული არჩევნების შექმნილი კრიზისიდან. ამიტომ ოპოზიცია მოწადინებულია, რომ დროზე მეორადი პრობლემები დროზე მოვაგვაროთ, წერტილები დავსვოთ და გავაგრძელოთ გზა. ეხლა რაც შეეხება ის, რომ ქართულ ოცნებას ძალიან უჭირს წარმოიდგინოს თავისი მომავალი ერთპარტიული პარლამენტის პირობებში. თავისთავად ხადია ყველა. ამას ხო ვატყობთ. უჭირდებოდა. ამას ხო ვატყობთ. ხო, თორემ მოხსნიდა, ხო? მოხსნიდა უფლებამოსილება, სხვასია. თავისთავად სასახად ცუდი ფაქტია ეს, თავად ქართული ოცნებისთვისაც. კი ბატონო. პირველ რიგში სწორედ ქართული ოცნებისთვისაც. გარდა ამისა, იაგო ხვიჩია რას გვეუბნება?
რომ მოუწოდებს პარლამენტს თან რომელია გოხიჩია არა ის ამბობს რომ უნდათ რეალურად შინაგანად მზაობა იყო პარლამენტარებში ეს ხო საერთოდ კიდე ცალკე ბინძურის აქციელია და რატო ბინძურის აქციელი გამოდის და ლაპარაკობს ოღონდ სახელებს და გვარებს არ ამბობს ანუ ყველას აყენებს კითხვის ნიშნის ქვეშ თითქოს ვიღაცეები არიან ვისაც უნდა შესვლა მაგრამ ვერ ბედავენ ანუ იაგო აღმოჩნდა ერთადერთი გაბედული და ვაჟკაცი ვინც შეძლო და დაუპირისპირდა ყველას 51 კაცს მაგრამ ჩენს როგორ ან თქოს ვინ არიან ის ადამიანები ვისაც უნდათ თურმე შესვლა და ამის აღიარებას ვერ ბედავენ ან ესე ანონიმურად ამის თქმა სინამდვილეში ნიშნავს ციდამტკბლური ესე ვთქვათ თავისი არსით ინტრიგანული ნაბიჯია რომ დათესოს უნდობლობა ადამიანებს შორის სხვა მეტი რას ემსახურება გარდა ამისა იოგო ხიჩია ძალიან ცუდ რამეს ამბობს ანუ არიან ადამიანები რომლებსაც უნდათ რომ ქვეყნის ბედიღბალის გადაწყვეტაში მიიღონ მონაწილეობა და ამ ადამიანებს თურმე იმის პასუხისმგებლობაც კი არ ყოფნით რაც უნდათ რომ ის გაბედონ ესეთი ადამიანები ხო არც კი გამოდგებიან ხო მართლებად ასეთ ადამიანები თუ არიან მათ არც კი უნდა ცდილობდნენ რომ პარლამენტში შეიყვანო ასეთი უნებისყოფა ასეთი გადაუწყვეტელი ასეთი თავის თავზე პასუხისმგებლობის ვერამღები ასეთ ხალხს პარლამენტში საერთოდ რა უნდა და პოლიტიკური პრეტენზიის გაცხადება საერთოდ როგორ უნდა უდოდეთ და ბოლოდ და ვამთავრებ იაგო ხიჩი ეკუთვნის იმ პოლიტიკურ ჯგუფს რომელიც თუ გახსოვთ ამბობდა რომ ადამიანის სიცოცხლეც კი მხოლოდ მისი საკუთრებაა და ადამიანი თავს თუ იკლავს მას ხელი არ უნდა შეუშალოთ ეხლა უტრირებას ვაკეთებთ ეს მისი ნებაო ამ დროს ასამბობს იაგო ხიჩია ადამიანებს არათუ სიცოცხლეს ხელყოფა უნდათ საკუთარი სიცოცხლის პარლამენტიდან გამოსვლა უნდათ და რას ამბობს იაგო ხიჩია არა უნდა თუ არ უნდათ არ მაინტერესებს კანონის დარღვევით არ მოუხსნათ უფლებამოსილებაო კანონის წინააღმდეგაც კი მიდის არათუ ადამიანების ნების წინააღმდეგ ეს ძალიან ისეთი იმით მოტივით ამართლებს ის ამბობს რომ მოგვეცით ოპოზიციას უფრო მეტი დრო რომ უფრო კარგად დაფიქრდნენ ანუ კიდევ ერთხელ ვამბობ შეურაცხყოფას აყენებს ადამიანებს ზრდასრულ ადამიანებს რომლებსაც თურმე 3 თვე არ ეყოთ იმისთვის რომ კიდე რაღაც დრო უნდა თურმე რომ კაფეო გადაწყვეტილება მიიღოთ ამ დროს ეუნებიან მიღებული გვაქვს კაფეო გადაწყვეტილებაო და დავასრულებ ასევე უსინდისო თქვათ ცილისწამებლური ის იყო რომ აი ოპოზიციამ თურმე მადლობები გადაუხადა გახარიას ჩაკეტვის გამო ტყუილია იაგოსგან განსხვავებით აი იაგოს უპასუხისმგებლობა რაში ჩანს იცი თავისივე მიდგომების წინააღმდეგ გამოდის და ჩვენი პასუხისმგებლიანობა სწორედ იმაშია რომ დიახ ჩვენ ხელისუფლებას ხარი დაუჭირეთ ჩაკეტვაში 1 წლის წინ შარშან ამ დროს ოღონდ იქვე უთხარით რომ ხელისუფლებას ის მოკლევადიანი ჩაკეტვა უნდა გამოეყენებინა იმისთვის რომ საავადმყოფოები ტრანსპორტი ინფრასტრუქტურა მოემზადებია გახსნისთვის დიახ გახსნისთვის მიგვაჩნია ყველა ხელისუფლებას ჭირდებოდა გარკვეული დროის მიჩემა რასაც იაგო ხიჩია შეცდომა და დანაშაულად გვითვლის და ის რომ დღეს ხელისუფლებამ ეს გააგრძელა ისე ბატონო აკაკი ძალიან კარგი იქნება ზოგადად რომ ოპოზიციის თანხმობით ეს არ მომხდარა ეს უკვე არის ხელისუფლების თუმცა ალბათ ძალიან კარგი იქნება როდესაც რესპონდენტები ანუ ბატონი იაგოს და თქვენც ერთად რომ ხართ უფრო კარგად ირკვევა ხოლმე ეს საკითხები თუმცა ორივე მხარე გაურბით ამ ფორმატს მაგრამ ეხლა ეს არ არის ჩვენი საუბრის მთავარი თემა ძალიან ბევრი კითხვა მოდის გარეჯთან დაკავშირებით მე სპეციალურად მოგიწვიათ ეთერში იმიტომ რომ ერთგვარი აღშფოთება და ხომ იცი ძალიან სოციალურ ქსელში ბუმი გამოიწვია თქვენმა ფრაზამ რომ რას ითხოვთ რაც ჩვენ არ გვეკუთვნის მე მინდა იგივე კითხვა დაგისვათ ანუ და მოგცეთ სრული განმარტების საშუალება დავით გარეჯი არის თუ არა საქართველოს ტერიტორია და პირველი რომ რას ვითხოვთ რაც ჩვენ არ გვეკუთვნის ეს ტერმინი არ მიხმარია მე ვთქვი რომ მე მინდა გულწრფელად აღშფოთებულმა მოქალაქეებმა იცოდნენ რეალური მდგომარეობა როგორია მე მიმაჩნია რომ დღეს ჩვენ რუსეთთან გვაქვს ჰიბრიდული ომი და ჰიბრიდული ომის ერთ-ერთი მთავარი შემადგენელი ნაწილი არის პროპაგანდისტული ბრძოლა და რუსული პროპაგანდის მთავარი იარაღი რა არის საქართველოს წინააღმდეგ ის კი არა რომ მე სუდად მოვიქეცი ქართველებთან და გამოვსწორდებიო არა მე კი მოვიქეცი სუდად მაგრამ ასევე სუდად იქცევა თქვენი პარტნიორი ქვეყნებიც აზერბაიჯანის და თურქეთის უნდა დაამკვიდროს პროპაგანდისტულად ეს აზრი რომ აზერბაიჯანის და თურქეთის ისეთივე ოკუპანტია როგორიც თქვა რუსეთი ამით რისი მიღწევა უნდათ უნდა რომ პარტნიორები ჩამოგვაშოროს და მერე მარტო დარჩენილები როცა
დავასრულებ, როცა არავინ გულშემატკივარი ამ ქვეყანაზე არ გვეყოლება, როცა მალტო დავჭებით რუსული საფრთხის წინაშე, მე გავიკეთოთ აი სისაცინდა. მაგალითად ეხლა გადავდივარ. კი, ერთ კითხვას დავაკონკრეტებ და მე უფრო მეტი საშუალება გექნება და დრო მთელი 20 წუთი. აი მაგალითად მაშინვე გამოგეხმაურათ მათ შორის ხელისუფლების წარმომადგენლები, მედიაც და ასე შემდეგ, კულტურის სფეროს წარმომადგენლები, აი სოზარ სუბარმა განაცხადა თქვენ რო თქვით რომ 100 არ მithქვავსო. აი სრულიად გაუგებარიაო აკაკი ბობოხიძის ნათქვამი. წინასწარ აღიარებს რომ ეს არის აზერბაიჯანის ტერიტორია და სადაო არაფერია და მაშინ გაუგებარია რაზე კამათობთო და ანუ სხვამაც ასე გაიგო თქვენი ნათქვამი რომ ეს არის პირდაპირ მაგას ვამბობ რომ სოზარ სუბარი არ აღიარებს იგივე ეს არა, სოზარ სუბარი. არა, სოზარ სუბარი ამბობს ასეთ რამეს, რომ დღეს თუ არის მის იურისდიქციის შემადგენლობაში, არ ნიშნავს იმას, რომ მისი საკუთრება და თქვენ ამბობთ. რას მელაპარაკებით? დავით გარეჯი არის ქართული კულტურის შემადგენელი ნაწილი. ამას ვერავინ ვერ წაშლის ჩვენი კი ბატონო. კულტურული მემკვიდრეობიდან. ეს ასია და მორჩა. ოღონდ ეხლა მე შეკითხვას უსვამ სოზარ სუბარს. ტაო კლარჯეთი არის ქართული ოჩკი ხახული ბანა არის ქართული კულტურის შემადგენელი ნაწილი მაგრამ სოზარ სუბარს მიაჩნია რომ თურქეთის ტერიტორია სადაც ეს ტაძრებია თუ საქართველოს ტერიტორია არ ვიცი ჯერ კითხავსო უბრალოდ ქურმუხის წმინდა გიორგის ტაძარი არის ქართული კულტურის შემადგენელი ნაწილი ძალიან შორეულ თესებში მიდიხარ აზერბაიჯანის ტერიტორიაზე რომელზეც ჩვენ დავხდით საბჭოთა კავშირის ოლქებში ეხლა აი უყურე რა სადგატყუებს სოზარ სუბარი მე შეკითხვავსავ რას ვარქვევთ დავით გარეჯს დავით გარეჯი ვლაპარაკობთ დიდ სამონასტრო კომპლექსზე რომელიც არის ბევრი ტაძრებისგან შედგენილი თუ დავით გარეჯი ვლაპარაკობთ მხოლოდ რომელიმე ერთ ტაძარზე დოდოსკა დავით გარეჯია შეკითხვავსავ ჩიჩხიტურზე ვლაპარაკობთ როგორც დავით გარეჯზე ბერთუბანზე ვლაპარაკობთ როგორც დავით გარეჯზე თუ დავით გარეჯი ვლაპარაკობთ როგორც მხოლოდ დავით გარეჯის ლავრაზე თუ როგორც დავით გარეჯის ლავრაზე ვლაპარაკობთ მაშინ დავით გარეჯი საქართველოა პროვოკატორობა რატო? იმიტომ რომ დავით გარეჯის ლავრის ჩვენი კუთვნილება არავის ეჭვის ქვეშ არ დაუყენებია. არც მონაპარაკების თემა არ არის. იცი რატო? იმიტომ რომ ის აღიარებულია რომ ჩვენს ტერიტორიაზეა. ერთი წუთით გავაგზელო ეკა. ამიტომ ეხლა მე მინდა კითხვა დაუბრუნო ბატონიმას რა ქვია სუბარს და ხელისუფლებას. ბერთუბანს ისინი სადაო ტერიტორიად განიხილავენ? აი ეგ არის მთელი უბედურება. ბერთუბანს არც ქართული ეკლესია, არც საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება და ბერთუბანს, რომელიც ჩემთვის არის დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის შემადგენელი ნაწილი. ესენი, რა თქმა უნდა, თან ეს ასია. ბერთუბანზე არც კი დაობს, ოიცოდეთ, საქართველოს ხელისუფლება. ანუ ბერთუბანი არ არის მოლაპარაკების თემა, იმიტომ რომ ბერთუბანი ჩათვლილია იმდენად სიღრმეში აზერბაიჯანის ტერიტორიაზე, რომ მათ შორის საქართველოს ამჟამინდელი ხელისუფლების მხრიდანაც ჩათვლილია რომ ეს იმათი ტერიტორია იმათი და არა ძეგლი თვითონ ტერიტორია იმათ ტერიტორიაზე ამ წუთში ამაზე არ ეს საბჭოთა რუქებით არის დადგენილი და სწორედ ეს ამის დადგენის გადახედვა ხო და გადახედვა რომელი რუკით უნდა მოხდეს საბჭოთა რუკებით სამწუხაროდ იმიტომ რომ დღევანდელი საქართველო გაეროს წევრი არის საბჭოთა საზღვრებში. ოღონდ ამავე დროს არის მესამე ნაწილი ეკა. ჩიჩხიტური, უდაბნოს ნაწილი, რომელიც არის მართლა სადაო, რომელიც არ არის იმათ ტერიტორიაზე. ოღონდ ისინი თვლიან რომ არ ჩვენს ტერიტორიაზეა და ამას ქვია სადაო. ოღონდ თუ ჩვენ ხალხს არ უთხარით, რომ დავით გარეჯი არის სამონასტრო კომპლექსი უზარმაზარი. ხო, მაგრამ აი როდესაც თქვენ რუკების მოპოვებითო ბატონო ბელაშვილი მართლა ხელს უშლითო საქართველოს ინტერესებს. ყვილი ეკა, ვეკითხები. ბერთუბანი დავით გარეჯია? ვის ეკითხებით? სოზარს. ხელისუფლებას. დიახ. ის თulis რომ ბევრი ნაწილი რომელიც არის საქართველოს აზერბაიჯანის დავით გარეჯია ახლა მე ხო არ წარმოვადგენ ხელისუფლებას შესაძლებლად ხალხს რაშიათყვებენ გეტყვი ხალხს ბერთუბანზე არ ლაპარაკობენ არც ითხოვენ
ამ დროს ბერთუბანი დავით გარეჯია, ბერთუბანიც დავით გარეჯია. რომელიც დღეს არის აზერბაიჯანის ტერიტორიაზე. აზერბაიჯანის ტერიტორიაზე, აღიარებულ ტერიტორიაზე და არც ვითხოვთ. ის შეიძლება ვთხოვდით ჩვენ, ხომ არ დაგვითმობდნენ, მაგრამ თუ არ დაგვითმეს, მასზე პრეტენზიას ისე როგორც ტაოზე, ისე როგორც ქურმუხზე, ისე როგორც საინგილოს სამ რაიონზე, საკათალაზე, კახზე ვერ არ წავაყენებ და ვერ წავაყენებ პრეტენზიას. ოღონდ უყურე რა შეასაქმე. რაზედაც დავა მიდის, იქ ამბობენ, რომ აი გვართმევენ დავით გარეჯს და თან თითქოს ვიღაცები რაზე მიდის დავა? ჩიჩხიტურზე. ხო და რატო პირიქით ჩიჩხიტურზე და ბერთუბანზეა საუბარი რომ ჩვენია. მე რა ვთქვი, დავით გარეჯის ლავრა არავინ არც გვართმევს და ვერ წაგვართმევენ. ამიტომ დავით გარეჯს გვართმევენ. მაშინ თქვენ რატომ ხართ წინააღმდეგი რომ ის 200.000-იანი დიამეტრის მქონე რუკები რომელიც აი არა წინააღმდეგი ვინ გითხრა რომ ვართ? არა ასეთი ფორმატით გაჟღერდა ბატონი ივერი არა მელაშვილი. ყույლია მე ვთქვი ივერიმ რა თქვა ერთია მე ვთქვი ესეთი რამე თუ დავით გარეჯი მხოლოდ ერთ მონასტერს გულისხმობთ მაშინ კითხვა დავით გარეჯი საქართველოა თუ არა საერთოდ არ უნდა ისმოდეს იმიტომ რომ იმას არავინ არ გვართმევს არც კი გვედავება ვინმე თუ დავით გარეჯს გულისხმობთ თელ სამონასტრო კომპლექსს მაშინ კითხვას დავით გარეჯი საქართველოა თუ არა პატიოსნად უნდა გავცეთ პასუხი და რა უნდა ვთქვათ, ბერთუბანი, რომელიც დავით გარეჯია, არის სამწუხაროდ აზერბაიჯანის ტერიტორიაზე. მაგრამ ჩვენია, ქართულია, თქო? როგორც არის, ქურმუხის წმინდა გიორგის ეკლესიაც ჩვენია, ოღონდ აზერბაიჯანის ტერიტორიაზეა, ეკა. ზარია თუ ერთი წამი და დავასრულებ. ადამიანები, ვინც ამბობენ, დავით გარეჯს გვართმევენ, თუ არ დააზუსტებენ, რომ კომპლექსის ნაწილზეა, მაშინ სინამდვილეში რა გამოდის, იცი? ბერთუბანზე ვარს ამბობს ქართული ეკლესია ვეკითხები და თუ ბერთუბანზე ვარს ამბობს ქართული ეკლესია და მარტო ჩიჩხიტურს გულისხმობს დავით გარეჯი იქ ხო მეც ვდაობ კაცო თუ ბერთუბანს არ ეძახის დავით გარეჯა ჩემთვის დავით გარეჯია ბერთუბანიც და ქართული ეკლესია ან ქართულ მთავრობას ბერთუბანი დავით გარეჯად არ მიაჩნია აბა მაშინ რატო არ სვავენ საკის დაბრუნებაზე რატო არ სვამენ საკის დაბრუნებაზე არა ჯერ დაობენ სწორედ იმ რუკებზე იყო საუბარი სწორედ იმ 200.000-იანი დიამეტრის მქონე რუკები დგინდებოდა სწორედ არა ბერთუბანი ტყუილი არასდროს არ დგინდებოდა არც ერთი რუკი სამწუხაროდ და დაუბრუნდეთ ასე ამბობს ხელისუფლება არა მაშინ მოდამ ბოლოს მარტივ რამეზე შევთანხმდეთ ეკა რა ჩვენ ვწდებით ქართული ხელისუფლება რომელიც სახალხოდ საჯაროდ სხვას ამბობს და მოქმედებით აზერბაიჯანთან სხვანაირად მოქმედებს საქართველოს ვინ წარმოადგენს აზერბაიჯანთან მოლაპარაკებას რა თქმა უნდა სახელმწიფო ხელისუფლება ხვალსია და არა ბობოხიძე რა თქვა მნიშვნელობა რა სახელმწიფო თუთლის რომ ბერთუბანი ჩვენია ხო მაგრამ ხომ იცით რომ ამ დავის საკითხში თქვენ როგორ გამადიდებელი ლუპით გიყურებთ აზერბაიჯანის ხელისუფლებას გავიგე ოღონდ საქართველოს ხელისუფლება თუ მართლა თვლის რომ ბერთუბანი ჩვენი ტერიტორიაზეა დიახ საკითხს რატო არ სვავს? მოთხოვნებში რატო არა? რა იცით თქვენ, იქნებ სვამს ამ საკითხს. კარგი, ზარს უპასუხოთ და იყო დავა, არის დავა და იქნება დავა მანამ სანამ ან ადაპტირებია რო ჩვენ. ბატონ კაკო, უპასუხოთ და შემდეგ ჩაგეკითხებ, თუ შეიძლება რომ ყურსასმენები გაიკეთოთ, ვერ გაიკეთთ ისე. დიახ, გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით. მოგესალმებით. დიახ. ბატონო, ესეთი შეკითხვა მაქვს ბატონო გაგვეთქვენთან. დიახ. კერძოდ ჩვენ შეგვიძლია თავისუფლად თქვა და არ ხსნოდეს იმის რომ კაუკ-ლაჯერეთის ტერიტორია ეს არის რუსეთის საქართველოსთან გასვლის შემდეგ ერთა ლიგის მიერ ორად გაგლეჯილი ტერიტორია გაყოფილი რომელიც დაეტოვა ერთა ლიგამ საბჭოთა კავშირის საწინააღმდეგოდ. ამასი საფრთხილო არაფერი ერთადაც როშხი და ხახული და ხანძთა იქ საქართველო იყო, აბას ეს რა იყო? მიუხედავად იმისა, რომ არა, ამაში არავინ არ დაობს, მაგრამ ჩვენს ტერიტორიაზე ხო არ არის დღეს, დიახ? დიახ, ისრაელის ქართული ტაძრები, ხო, ისრაელის ქართული ტაძრები, სადაც არის ქართული ტაძრები, არ ნიშნავს, რომ იქ საქართველო, იქ საქართველოს ნაწილია, მაგრამ დავით გარეჯი, წმინდა მამა დავით გარეჯის ტერიტორია თავისი საბერთუბნოთი ეს არის ორჯონიკიძეს მიერ არასდროს გაგრძელებით. ამაზე არავინ აბსოლუტურად გეთანხმებით დღემდე აი ამ წუთამდე. ერთა ლიგა უყურეთ ერთი წუთი ერთა ლიგამ გერგე და გედერი აღიარა ესე როგორც იყო, მაგრამ ეხლა რომელსაც კი გაეროქვი ერთა ლიგას ის ისიც გერმანია ერთიანი ასე რომ
ჩვენ უვისმით იმას, რომ ეს არასოდეს არ ყოფილა საქართველოში, რაღაც ეგრე გამოვიდო. არა. ამ ეთერში ბატონ აკაკის არასოდეს ყოფილა საქართველოსიო რა. ბოდიშვიხტი, ნებისმიერი სახელი მითხარით, თუნდაც, იმიტომ რომ ზოგჯერ გაურბის ადამიანების სახელის თქმას. რომ მოგმართოთ უბრალოდ ნებისმიერი სახელი, რომელთაც მოგმართავთ რა. თქვენი სახელი თქვით. ნუგზარი, ბატონო ნუგზარი. აბსოლუტურად ყველაფერი მართალი თქვით. ოღონდ ეს ყველაფერი იყო. ოღონდ რა არის დღეს? დღეს საქართველო არის აღიარებული იმ საზღვრებში, რაც სამწუხაროდ საქართველო აღიარებული არის საბჭოთა საქართველოს საზღვრებში. მეცაც გეტყვით, დღევანდელი გაერო რისი წევრები ჩვენ ვართ, თუ გვინდა რომ იმ გაერთიანების წევრი ვიყოთ, თორე ჩვენ შეგვიძლია უთხრათ რომ ან გვაღიარებთ იმ ტერიტორიაზე, რაზეც ჩვენ გვინდა, ან არ ვიქნებით თქვენი წევრები, ხო? მაგრამ ვართ იმის წევრები, რომ გჭირდებათ ან რო იცოდეთ, რატომ? იმიტომ რომ თუ ჩვენ გვინდა რომ ჩვენი საზღვრები იყოს დაცული, აფხაზეთი რატოა საქართველოს ტერიტორია, რატოა ფაქტიურად ხო წაგვართვეს, მაგრამ იურიდიულად მაინც ჩვენია და მანამდე ჩვენი იქნება, სანამ ამას არ აღიარებს დანარჩენები და რა გვიცავს დღეს ჩვენ აფხაზეთის აღიარებისგან დანარჩენი მსოფლიოს მხრიდან ან ცხინვალის აღიარებისგან გვიცავს ის რომ საქართველო არის აღიარებული და გაეროს წევრი საბჭოთა საქართველოს საზღვრებში და დავასრულებ რო იცოდეთ რა ხიფათის წინაშე ვდგევართ ჯერ ერთი გაერო არის ის ორგანიზაცია რომელიც აღიარებს 78 წლის ჰელსინკის შეთანხმებას და ჰელსინკის შეთანხმება იცი რას ნიშნავს რომ არსებობს მეორე მსოფლიო ომის შემდეგ დადგენილი საზღვრები რომლის აღიარებაც შეიძლება რომლის ძალადობით შეცვლა არ შეიძლება ჩვენ აღიარებული ვართ სამწუხაროდ ამ საზღვრებში თუ ჩვენ ხვალდაზე დადგა რაიმ გერმანიის და ორი გერმანიის გაერთიანება ბრძანეთ ხომ დადგა ისტორიის რაღაც მომენტში შანსი როცა ამის გაერთიანება მოხდა როცა დადგება ეგეთი მომენტი თუ დადგა მომენტი რომ ჩვენი ტერიტორიების დაბრუნების შანსი გაჩნდა დავიბრუნებთ კაცო ოღონდ ამ წუთში ის არის იმის ტერიტორია და დღეს აღიარებული ტერიტორია უხეშ მაგალითს მოვიტან სპარიში არის ქართული ეკლესია ვისი საკუთრებაა საქართველოს ეკლესიის მაგრამ ვისი ტერიტორია საფრანგეთის მაგრამ გარეჯთან მიმართებაში ალბათ ეს უადგილოა იმიტომ რომ გარეჯი არა რას ქვია ესე იგი ჩვენ ვამბობ ტერიტორიაზე იქ ის ბერთუბნის ეკლესია ხომ არ არის ამ წუთში იმათი ტერიტორია იმათ იურისდიქციაში ახლა მაგრამ ეს არ ნიშნავს იმათ რომ ისტორიული კუთვნილება და საფრანგეთის შემთხვევაში ის მიწა არ არის ჩვენი გავიჯნოთ თუ გმერთიცამთ ისტორიულად შეთანხმებული ვართ რატო დავობთ იმაზე რაზედაც ყველა ფაქტები ისტორიულად მე გეტყვით რაც გულისხმობ მემკვიდრეობა მასე საინგილო ჩვენია ისტორიულად ოღონ ამ წუთში არ არის ჩვენი არა გასაგებია მაგრამ ის უკვე საერთაშორისო ფარგლებში აღიარებული თემაა რაზეც თქვენ საუბრობთ აზერბაიჯანის ტერიტორია ხო არ არის ანუ ჩვენ კიდევ გითხრათ აბა სადემარკაციო კომისია რაზე დგება ანუ ამაზე მიმდინარეობს ხო ბატონო აკაკი სადემარკაციო კომისია მუშაობს საზღვარზე კახი რო ჩვენი ამ საზღვარს ხო არ იხილავს და საქართველო რო ჩვენი ამ საკითხს ხო არ ვიხილავთ ანუ საზღვარზეა ლაპარაკი პლუს მინუს თქვათ 1 კილომეტრის ფარგლებში და რატო იცით ეკათა 10 წლის წინ GPS-ით რო ხდებოდა საზღვრების დადგენა GPS-აც კი ქონდა 5-10 მეტრიანი ცდომილება ეხლა შემოვიდა ხელსაწყოები რომელსაც აქვს სანტიმეტრებში ცდომილება ანუ 10 წლის წინ აზომილი დღეს უკვე სხვანაირად დაზუსტა საზღვრების დადგენა ვიცით რატო ხდება 2 წუთი დამრჩა ეთერის დასრულებამდე მე მოგცემთ საშუალებას გამარტება გააკეთოთ მიუხედავად იმისა რომ ძალიან მარტივი ტესტი ჩავატაროთ რა მაგრამ ერთ გეტყვით და აღარ ჩაგეკითხებით რომ ფაქტია რომ თქვენმა განცხადებებმა აჟიოტაჟი გამოიწვია ძალიან ბევრ თქვენ მხარდამჭერში კი მით უმეტეს ისეთ სახელმწიფოებრივ საკითხს ეხება და აზერბაიჯანის მხარე რომ ამას ლუპით უყურებს ცალკე ხელისუფლება ამბობს თქვენზე რომ არ თამაშობთ კარგ თამაშს ამ დადგენის პროცესში ყვილია აზერბაიჯანის ხელისუფლებას მე რაც არ უნდა ვთქვა ვერანაირ ქულას ვერ შემატებს რატო ფიქრობთ ასე შესაძლოა თქო ეხა ივერი მელაშვილის განცხადება შეუძლიათ სასახატკიცებულებად გამოიყენოს არა ივერი მელაშვილი არ არის პოლიტიკურად პასუხი ის არის ტექნიკური მუშაკი. მე საქართველოს ხელისუფლებას შეგვიძლია მარტივი ტესტი ჩაუტაროთ. საქართველოს ეკლესიასაც სხვათაშორის მარტივი ტესტი. ბერთუბანს ითხოვენ თუ არ ითხოვენ? საქართველოს სპეციალურად მოვიწევა ამა და თქვენ მოგზანდით. კარგი. ის კი არა რომ საქართველოსია თუ არა ისტორიულად.
არა ახლა თუ მიმდინარეობს თუ არ ვითხოვ. არა ამაზე მიდის სოზარ არა სულაკად ტყუილია ჩიჩხიტურზე მიდის ეკა აი ეს მინდა მე ხალხმა გაიგოს რომ არის გავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის ნაწილი რომელიც უდაოდ არის ჩვენი და ამაზე დავა არ აქვს აზერბაიჯანელებს სამწუხაროდ არის საბჭოთა საქართველოს მემკვიდრეობა და საბჭოთა კომუნისტი დიდი ქართველების გაკეთებული და აზერბაიჯანის ტერიტორიაზე აღმოჩნდა ჩვენი ისტორიული ძეგლების ნაწილი და არც ამაზე მიდის დავა მიდის ერთ ნაწილზე. ამიტომ მოდი მე ეკლესიას ვეუბნები, რომელიც მაბრალებს რომ მე დაუთმე ჩემი ჭუით და ჩემი მოსაზრებით სადავარ დაუთმო არა შინაგანად მე არა მაქვს გასაგებია მოდი მარტივად თქვა ბერტუბანს ითხოვენ თუ არა თუ არ ითხოვენ მაშინ ამათ შეუბრუნებელ კიდევ ერთხელ გეპატიჟებით მაშინ ეთერში უნდა დავასრულო გადაცემა იმას რა ქვია მე ქურმუხის ტაძარს უთმობენ აზერბაიჯანს არ მგონია ალბათ ისეთია ეს ხდება კიდე ერთი რამე აფხაზეთი და ოსეთი რუსეთის ძალიან მიერ შორს წაგვიყვანს ერთი წამი და დავასრულებ რა აფხაზეთი და ოსეთი რუსეთის მიერ ხო აღარ არის უკვე საქართველოს სახელმწიფოს მიერ არა გასაგებია მაგრამ ის ჩვენი ტერიტორია ერთი წუთი ბიჭო გასაგებია იმაზე გამეცი რა ვთქვი რუსები ხო არ თვლიან იმათ საქართველოს მაგრამ რუსული ეკლესია ხო თვლის იმათ საქართველოს ეკლესიის იურისდიქციის ქვეშ ყოფათ ჯერჯერობით კი რა იქ რომ წირვალოცვას ატარებენ იქ რომ ტაძრები გადააკეთეს იქ რომ ტაძრები ააშენეს სად არის საქართველოს ეკლესიის პროტესტი რომ მას მისი მაშინ რო არა აპროტესტებს ამასთან დაკავშირებით ჩემი არა უნდა დავასრულო გადაცემა გაფთიშავენ ბატონო აკაკი რომელსაც მინდა რომ უწინასწარ მეტყოლო სამწუხაროდ ჩვენ ხალხს როიცოდეთ ბაქოს რუსული მართლმადიდებელი ეკლესიის ბაქოს ეპარქია ჩამოყალიბდა და გარწმუნებ მართლმადიდებლურ ტაძრებზე ხვალდაზე გამოაცხადეს კი ბატონო ცალკე მოგიწევთ და ეჭიდაონ იმას ვინც მართლა პრობლემებს გვიქმნის ცალკე კიდევ დიდ მთლიან ორივე ბლოკს სოზარ სუბარს და ეკლესიის წარმომადგენლებს კითხეთ ბერტუბანზე როდის დაიწყებენ დავს კი ბატონო ძალიან დიდი მადლობა თუ არა ბერტუბანის საქართველოს ტერიტორიაზე ერთ-ერთი ლიდერი აკაკი გადმოცემას ბობოქიძე იყო პირდაპირ ეთერში დრო არ ყოფნის სამწუხაროდ ძალიან დიდი მადლობა რომ გვისმენდით და გვიყურებდით თავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიო მსმენელთა მოსაზრებები გადაცემაში დროული დიალოგი ეკა სეხნიაშვილთან ერთად.